შევდიოდი ხოლმე სოხუმში. ძალიან გულის ტკივილი იყო ბოლოდროს, ბოლოდროს რო მეუბნეოდნენ რომ ისო თქვენ რომ საერთოდ არ ახართ ჩამოსაშვები. ეს 1992 წელს იყო. მას შემდეგ ავტობუსი, რომელიც სოხუმში რეისებს ყოველ კვირას ასრულებდა, უმოქმედოდ დგას. ვენატრევა კი არა, ეხლაც აი რო ლაპარაკო ცრემლები მომდით, მაგრამ რა გინდა როკნა. მარტო ჩვენზე რო იყო დამოკიდებული, შეიძლება მიედე, მაგრამ ჩვენზე არა დამოკიდებული. დიდი ის არის პუტინი, სანამ არ მომწევს ნებას ვერ გავარ. ადიგენიდან, სოფელ ენთრიდან, ბორის შეყლაშვილი ამ ავტობუსით სოხუმში 10 წელი დადიოდა. ადგილობრივები აფხაზეთში ექსკურსიაზე ან სავაჭროდ დაჰყავდა. ბებიაჩები დაგრუზავდა ხოლმე, კარტოფილი იყო, რაც მოყვავდა რა ოჯახში, მიქონდა კიდი და იქა და ჩაულებრივად ბაზარზე მისვლა, მოსვლა, ლაპირი იყო. ათუჯი გადის სოხუმის ზემოედელი ორი გასა გამრივარ 25 წელია ამ ავტობუსით სოხუმში არც კარტოფილი და აღარც კომბოსტო წაუღიათ. აქ აღარც ის სავარძლები დგას, რომლებიც 33 მგზავრს იტევდა. მას შემდეგ ბორის შეყლაშვილი სოფლის მეურნეობით დაკავდა, თუმცა უმოქმედოდ დარჩენილი ავტობუსის გაყიდვაზე არასოდეს უფიქრია. სიამოვნებით წევდოდი, სიამოვნებით. დაჟი ალბათ უფრო გავახალგაზრდებოდი, რომ კიდე რომ მომიწიოს წასვლა. მაგრამ რა ვიცი, ძალიან ძნელია, მე მგონია. ძნელია, თუმცა სოფელში, სადაც ავტობუსი აფხაზეთის დაბრუნების სიმბოლოდ დგას, კვლავ სოხუმში გამგზავრების იმედი აქვთ. ბოლოს ვიყავი დაახლოებით 98 წლის შემოდგომის პირზე, სოფელ ბურსი, პეცხა და იგივეა. და ბიძაჩების დაკრძალვაზე. ეს სოფელი ისე მაღლობზეა. სოხუმს გადმოყურებს იქიდან. იქიდან ჩანს ფუნიკულიორი, ჩანს სოხუმის ზღვა, ჩანს. ერთი ამე დღის მარტო იმის ცქერა, მარტო დაიდა და უჩქირო. და ეს ყველაფერი ხო გონებაშია ჩაბერდით. და კიდე მინდა დავინახო. აღარ იქნება ძველი, გავაახლებთ ქართველია და საქართველო და... ტრაფარეტის განახლებამდე კი გაჩერებულ ავტობუსზე წარწერა სოხუმი აფხაზეთს არა მხოლოდ ენთელში მცხოვრებლებს გაახსენებს. მე იმედს არ გადავიწურა, იმიტომ რა მაქვს ეს ისა რომ იმედი არ დაკარგოს ხალხმა და ხალხსაც ყოველთვის რომ ჰქონდეს იმედი რომ ჩვენ ვნაწევიდეთ სოხუმში.